Beter. Als. Beter ooit. Al dan op alles heb je zo'n zeeling wat je gaan. Laat me op. Wag! Wag! Dan is het heel erg rood. Ik heb hier een sahar minder.
ვინარ გიტიროდა მაყურე რომ ისე მიშედაჩ. არ ტიროდი. რემლები სულაც არ მოშტიოდა ბიჭო. ტიროდა ბიჭო. აუ თუ მინდა ეხლა შევიღო. იქი და ხო უნდა ჩავარდა. აუ მე მინდოდა ჩავ. აუ ჩავმახტო მე აი და ჩავმახტო მე რა მაგა. აუ აუ ერავი. აუ აი ერთი მათამაში მარტო წავალ. აი სულაცი არის ხოლმე მაგ. ვერტალიოდ გამჩინე რა. არ ვიცი ბიჭო. აღარ მახსოვს მაგის. ვიცი. აუ ხი მოიწყოთ. ვერა ბიჭო, ნიტონ დავსული აი რა. მე თვითონ საბიჭო.